შევიკრიბეთ 18 კაცი იყო შეკრებაზე პირველი დღე იყო საინტერესო ჩაიარა პირველმა ვარჯიშმა არიან რამოდენიმე ფეხბურთელები სინჯებზე რამოდენიმე უკვე კონტრაქტოც არის კლუბში სავარაუდოდ უკვე მალე გადაწყდება მათი საკითხი რაც შეეხება უკვე სამომავლო გეგმებს ესეთი იქნება ჩვენ ადგილზე დავიწყებთ ვარჯიშებს ორჯერადი ვარჯიშები გვექნება პირველი ვარჯიში დილით დიღმის ტყეში გვექნება ვირბენთ ხოლმე საღამოს დინამოს აკადემიაზე ვიქნებით სადაც ტექნიკური და ტაქტიკური სავარჯიშო ჩატარდება რაც შეეხება უკვე 4 კვირის შემდეგ ჩვენ გავემგზავრებით ანტალიაში შეკრებაზე სადაც გვექნება 4 ამხანაგური თამაში 4-ვე თამაში საკმაოდ კარგ გუნდებთან გვაქვს ესენი არის ლოკომოტივი რუსეთის ზენიტი კრასნოდარი კრასნოდარის დუბლები 4-ვე თამაში რთული გველის მაგრამ ეს არის მოსამზადებელი პერიოდი მე ვფიქრობ რომ ნაყოფიერად გამოვიყენებთ ამ შეკრებას